მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მედია პორტალს GOGATV, მე ვარ ნიცა გვერდწითელი. Დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ ჩვენს პარტნიორ კომპანიებს, სპორტ კომპლექს არენას, რომელიც ზრუნავს ჩემი ჯანსაღი ცხოვრების წესზე. Ასევე დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ სილამაზის სალონ ალექსანდრას, და თუ გსურთ გამოიყურებოდეთ ლამაზად, დაუცხრობათ უნდა ესტუმროთ სილამაზის სალონ ალექსანდრას თამარაშვილის 10 ნომერში. Ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო სამკაულების ქართულ დიზაინერს, ოქრო მჭედელს, გრავიორის და ტიხრული მინანქრის სპეციალისტს ალის პაპუნას და გირჩიოთ რომ თუ გსურთ გაუკეთოთ თქვენ საყვარელ ადამიანს ძალიან კარგი და დასამახსოვრებელი საჩუქარი აუცილებლად უნდა მიმართოთ პაპუნას და ასევე ძალიან დიდი მადლობა ჩვენს პარტნიორ მაღაზია ტიას რომელიც ზრუნავს ჩემს ჩასმულობაზე და თუ გსურთ რომ შეიძინოთ არაჩვეულებრივი ტანისამოსი და სამკაული უნდა მიბრძანდეთ ცინცაძის ორ ნომერში დღეს ჩვენ გთავაზობთ ინტერვიუს კომედი შოუს მსახიობთან ნიკა არაბიძესთან ძალიან დიდი მადლობა ნიკა რომ დაგვთანხმდი ინტერვიუზე და მინდა გითხრა რომ ქართველი ემიგრანტები ძალიან ხშირად გვთხოვდნენ თქვენთან ინტერვიუს. Შეგიძლიათ მოიკითხოთ ჩვენი ემიგრანტები და რას უსურვებდით მათ და როგორ ხართ? დიდი მადლობა პირიქით, რომ მე სტუმრეთ და ჩვენთან ჩემთან გადაწყვეტეთ ინტერვიუს ჩაწერა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ემიგრანტს. მოიკითხო ყველა საზოგადოების ცხოვრები ქართველი და ახან ასე გადაწყვეტეს და ჩვენ ჩავთვალეს, რომ ვართ ის ადამიანი მეც და ჩემი მეგობრებიც რომ ვართ ის ადამიანები, ვინც ენატრებათვისთან ერთადაც უნდათ ინტერვიუ და რაღაც გაიგონ მათ შესახებ. დიდი მადლობა ამისთვის და ჩვენ თუ პოპულარულები ვართ, ეს მათი დამსახურებაც არის, რა თქმა უნდა. და დიდი სიყვარულით მინდა მოვიკითხო, მაგ ხოლმე შემთხვევები, როცა ჩავდივარ არასრულს და რაღაც ნაწილს მცირედ ვნახულობ და რა ვიცი, მათგან ყოველთვის დიდი სიყვარული იმიღია და ღიმილიანი და ცერემონიური თვალებით ვიკითხავ და ვეფერებით ხოლმე ერთმანეთს, ასე რომ კიდევ ერთხელ ნახარ მაქ ამის საშუალება, მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და სრულ და გულით. ნიკა, ოდესმე თუ გიფიქრია, რომ დაგეტოვებინა საქართველო, აი ვიცი, მაგალითად მე პატარა ვარ ასაკი თქვენზე, მაგრამ გამიგია ის პერიოდი, როდესაც ძალიან გაჭიროება იყო თქვა და ფინანსური პრობლემების გამო გადაწყვიტა ბევრმა ადამიანმა საზღვარგარეთ წასვლა. თქვენ ცხოვრებაში ყოფილა ოდესმე ეს ფაქტი და ანუ თუ გიფიქრია ოდესმე, რომ წასულიყავი საქართველოდან? Ну, а, კი ბატონო, ალბათ მეც მიფიქრია და მეც ისეთ პერიოდში მომიწია, მაგალითად 92 წელს ჩაობარე ინსტიტუტში ეს დაყვავების ხანა საქართველოს, ალბათ აღმაშენებლის მე რო არ ახსოვს. ესეთი ოქროს ხანა საქართველოს იმ დროს და ალბათ ყველა ფიქრობდა მაგ დროს და მის შემდეგაც, რა თქმა უნდა, როცა დალაგდა ცოტა სიტუაცია, მის შემდეგაც მიფიქრე, ყოფილიყავ კიდე ცოტა ხნით წასული რამოდენიმე თვით. საქართველოდან, მაგრამ რა ვიცი, ყველაზე კარგი არის ის, როცა ჩადიხარ ერთი კვირით, ორი კვირით და ისე ბრუნდები საკუთარ სამშობლოში და ბევრი ადამიანი მე ისიც ვიცი, რომ ბევრჯერ მაგ ხოლმე შეხვედრა ასეთ ადამიანებთან, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ, ჩავდივართ იგივე საბერძნეთში, ისრაელში, ამერიკაში, სამყოფივართ საფრანგეთში ვიყავით. ყველა ძალიან ჩვენ ქართველები ცოტა ისეთი ნოსტალგიურებიც ვართ, ემოციურებიც ძალიან და ყველაფერს ამას გამიცდი და სცენაზე მდგარო რომ მაგალითად და როცა ჩვენ პროფესიდან გამოდიარე მე ხუმრობ იცინის ხალხი და თან ცრემლები მოდით ხოლმე თვალებიდან და მე ვიცი რომ ყველას ძალიან ენატრება თავის ქვეყანა და ისიც ვიცით რატომ არის უმრავლესობა წასული იქ და მე კიდევ ერთხელ მინდა უსურო მათ რომ ისე დაბრუნებული ყო თავენ ქვეყანაში როგორც თვითონ უნდათ რა. რომ არ დაუბადებულიყავი საქართველოში დავიბადებოდი? საქართველოში. ცხოვრებაში ყველაზე მეტად მინდა რომ? ცხოვრებაში ყველაზე მეტად მინდოდა რომ თქვა ხო შეიძლება სახიობი მინდოდა რომ ყოფილიყავი. არ ხარ? ანუ არ ვიცი, არა პროფესიონალი. ინჟინერ ეკონომისტი ვარ მე და ინჟინერ პოლიგრაფისტი. ნუ ისმის, მაგრამ მე მგონი არჩეულებრივი სახიობი ხარ ნიკა. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა რომ სახიობობა ამაზე. ხო ალბათ ხო, ეს ახლა უფრო თუ არა, ისე ბევრი პატარა რო ვიყავი სულ მაგალითად 5 წელს ასაკში ცოლის მოყვანაც მინდოდა. და ეს განცხადება გავაკეთე ოფიციალურად შეულებთან, მაგრამ დამატა რმუზეს. გასაგებია, კარგი იქნება. ისე ის რის გარეშეც ცხოვრება არ წარმომიდგენია. არის ალბათ ეს ადამიანებზე შეიძლება ითქვას, არის ალბათ ოჯახი, მეგობრები და ის, რა ვიცი, ის ადამიანები
ყველაზე საყვარელი ალბათ რა. ნიკა, ისეთ ყოველზე მეტად გიყვარს საკუთარ თავში და ისეთ ყოველზე მეტად არ მოგწონს? Ну, რა ვიცი, მაქვს რამე ისეთი, რა უარყოფით. Რა ვიცი, არის რაღაცა მაგალითად რა ბევრი ხებს ამაზე უფრო სხვა შეუძლია ლაპარაკოს ჩემ დადებით უარყოფით თუ ისევეზე. ვარ ისე თვლი რომ ვარ კომუნიკაბელური ადამიანი ვარ, მხიარული ადამიანი ვარ. Რაღაცა ესეთები კეთილი ვარ, თვლი ბოროტი არა ვარ. უარყოფით რა ვიცი, უარყოფითიც ბევრი მაქვს ალბათ, ვარ ცოტა გაბრაზება, არ მივლის ხოლმე მალე, ცოტა ფიცხი ვარ და რაღაც რაღაცები რა ვიცი და სხვებს კითხოთ უფრო ჯობია. კი ბატონო, ყველაზე მეტად რისი გეშინია? რისი მეშინია? Это хоть чем могу сказать. Бევრი რამის მეშინი. Бევრი მეშინი, ალბათ. Амбულატორის მეშინია ფრენის მაგალითად, რა. Сон გონია რომ ეს თვითონამი ჩამოვარდება მე რომელთაც მივდივარ და მე უბრალოდ გადამაქ ხოლმე იმაზე, რა ქვია, სხვა ფიქრებზე და როგორც გამოძრავდება თვითფრინავი. Машин რომ არა მე ვფიქრობ რომ იმ ხალხს ასვერჩი ჩემთან ერთად რო გზაროს იმათ არაფერი დაუშვებ კაი მე თუ არ შეიძლება ჩამოვარდნის ღირსი ისინი არ იქნებიან და ამიმედი თავდივარ თვითფრინავში. გასაგებია. ყველაზე მეტად რა საფასებ ადამიანებში? ადამიანს ალბათ პირველ რიგში ზოგადად ტყუილი ალბათ გითხოს ყველა ცხოვრებაში არა ჩემი აზრით ეს სახე ალბათ მიხვდებით რაზეც საუბრობ არ უნდა იყოს ადამიანმა არ უნდა თქოს ტყუილი ძალიან ისეთი რომელიც აღვნებს და რა ვიცი ზოგადად ბოროტი ადამიანები არ მიყვარს ადამიანისთვის ცუდის გაკეთება რა ვიცი ზოგადად ესეთი ჩემი აზრით ელემენტარული ისთვისებები თუ აქ ადამიანს ის უკვე რაღაცად შეიძლება შედგეს ცხოვრებაში რა. კი ბატონო, ფრაზა რომელსაც ყოველდღიურ საუბარში ყველაზე ხშირად იყენებ? ზრდილობიანზე მაქვს საუბარი. რა ვიცი, ფრაზა, რა ბევრი ალბათ, ახლა მე პროფესია მაქვს ისეთი, ხანდახან ხუმრობ კი არა ეს მართალიცა, მე ლაპარაკში მიხდიან ფულს, ხელფასი არ მომეწრეო, იმაში რომ საუბრო და თუ გავჩერდი მე დამთავრებულ კი ბატონო, ამ შემთხვევაში ბევრი ალბათ ეგეთი, მაგრამ ესეთი რა ვიცი. კარგი. ყველაზე ხშირად რა გავიწყდება? სხვათა შორის მაქვს ისეთი მეხსიერება მაქვს რა რაღაცისკენ ხო არ მიმართული რაღაცებს კარგად იმახსოვრო ადამიანები რაღაცებს არა აი მაგალითად იგივე შემიძლია ტექსტების დამახსოვრება შემიძლია კარგად სამწუხაროდ ვერ მახსოვრობ ტელეფონის ნომრებს მაგალითად შეიძლება 3-4 ტელეფონი ვიცი მანქანის ნომრებს ვერ მახსოვრებ აი რაღაცებს ასეთებს ვერ მახსოვრობ სამაგერო თუ მახსოვრობ ტექსტებს აი მავიწყდება მაგალითად რა რომ მეტყვიან ტელეფონში რომ მეტყვია რაღაცა შეიძლება ციფრებთან თუ არ დაკავშირო ვერ დავიმახსო. საათი მიყვარს ძალიან, მაგრამ ავიწყდება სულ გაკეთება და რომ გამოვდივარ სახლიდან, მე მახსენდება რომ საათი დამავიწყდა და არა და ღამით ვიხსნი ხოლმე, როცა მაქვს. რამდენად კარგი კულინარი ხარ? სასაული. ხახება კერძების მომზადება. სამზარეულოში მირჩევნია შესვლა დაგემოვნების მიზნით, მართალი გითხრა, თუმცა რაღაც რაღაცები შემიძლია მეც დიდხანს მომიწია საკმაოდ მარტო ცხოვრება სტუდენტობის პერიოდში მე თბილისშიც და რაღაცა ნუ გამიკეთებია ბევრი რამე რო გითხრათ ახლა რომ ჩემი მომზადებულის გარეშე სახში არ იყვებებიან ნამდვილად ვერ გეტყვით ამას მირჩევნია სხვა მომზადოს და მე აღთქმობა გამოვხატო ამით. კარგი, ახლა უნდა დავსაკითხო რომელიც მე ძალიან მიყვარს, რა შეცვლილი ჩვენს ქვეყანაში პრეზიდენტი რომ იყო? რა არის ისიც ჩემი აზრით ეს ძალიან ამას დილამდე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ მე მგონია ის ფუნქციები რომელიც პრეზიდენტს აქვს არ ეყოფა იმას რის ის შეცვლაც მინდა ზოგადად. სათი შორის უნდა გითხრა და ჩვენ მოყოლებულსაც უნდა უთხრა რომ ზუსტად იგივე პასუხი გამცა ბანო ჯავხიშვილმა, რომ შემთხვევით პრემიერ-მინისტრი ხარ და გეკითხა. ასე რომ დაიწყო სპეციალურად გისმენთ რას მე. ხო, არ ხამწუჩი ეს ახლა ზოგადად ნახევრად ხუმრობით არა თქვა, მაგრამ ზოგადად ალბათ პრემიერ-მინისტრმაც არ ყოფილი, უფრო მეტი შესაძლებლობები გვინდა და ბევრი რამე ეხა და ეს ზოგადად სერიოზულად რო გითხრათ, ზოგადად ბევრი რამეა ძალიან რა შესაძლებელი ჩვენ ქვეყანაში და რა ვიცი,
იმედიგვა ხამი შესაძლებელი ექნება ვინმეს და მე არა მგონია ვიყო ადამიანი. კარგი, თუ შეგიძლია მითხრა წიგნი რომელიც ბოლოს წაიკითხე. ბოლოს წავიკითხე ტყის მეფე. სხვათაშორის რატო წავიკითხე ხა ეგ ნუ სხვა შეიძლება იქ არის ნახსენები ეს ბატონ დათოს და კამორჩილაძის ერთად ნამუშევარია ანუ აღმაშენებლის ანუ ფილმისთვის სცენარისთვის დაწერეს ეს ანუ დავით აღმაშენებლის მოკლე ვარიანტი ასე რომ თქვა და იქ არის ჩემი მოგვარი არაბიძე არის ნახსენები და ძალიან დავაინტერესა რა ქვია ბოლოს ვის უთხარი რომ გიყვარს შვილს ნიკა ტრადიცია რომელიც მოგწონს და ტრადიცია რომელიც ყველაზე მეტად არ მოგწონს მაგალითად ბევრი რომ მომწონს აი ავიღოთ მაგალითად არ მომწონს რა ჩემ ახალგაზრდობაში იყო ასეთი მოდაში ასე რომ ვთქვათ გოგოს მოტაცება მაგალითად ჩემ ხო არ ვიცი ალბათ აღარ არის ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგი ამ ბოლო დროს რა იყო რა რაღაც ეს მაგრამ ჩაი მე რო სტუდენტი ვიყავი მაშინ იყო სასწაულის რა ქვია ანუ არ კითხულობს ან ეს ჩემი აზრით არ არის ესეთი იგივე მაგალითად აი სუფრასთან რო ზის ადამიანი და არა გინათვა რომ უნდა დალიო და არა მე თუ დავლიეშა რატო არ სვამ ესეც ხო იმაზე არა დამოკიდებული გაბარიტებიდან დაწყებული ყველაფერზე შესაძლებლობაზე ვიღაცა ცოტასაც ვიღაცა ბერს ბევრი რამე მომწონს მაგალითად ქართულზე იგივე სუფრიდან თუ ავიღებთ ხანდახარ მეც ვიძებს ხოლმე თავადობარ სუფრაზაზომა და სადაც ქართული სუფრის ანუ ტრადიციულად ხდება ეს მე არ ვამბობ ღრეობას სადაც кейფია მე მაგალითად ძალიან მეყვარ ჩემ მეგობრებთან ერთად სუფრესთან და ქართული წესი და ადათის მიხედვით მოლხენა სადღეგრძელოს როცა ამბობ იქსი ამოვნებს ვიღაცასთან საუბარი სადღეგრძელო მარტო მაგალითად ის არ არის რომ მოდი გავუმარჯოს დედმამიშვილებს და დალიო და დააჯდე რაღაცაზე ამ ეს საუბარს და სუფრესთან მეფეები წვეთენ ხოლმე საქმეებს ქვეყნის საჭირბოროტოს და ეს რავი ბევრი რაღაცა რომელიც მომწონს და შესაბამისად არის უფრო ცოტა რომელიც არ მომწონს. ესე გებია და ბოლოს მინდა გკითხო, Facebook-ის ან სხვა სოციალური ქსელის როლი შენს ცხოვრებაში. ნუ წეგან არაოფიციალურად ვისაუბრეთ ახლა წეგან ამაზე, სამწუხაროდ ჯერჯერობით არ მაქვს Facebook-ი, მაგრამ მე ვიყანეს იმ დონეზე, რომ უნდა გავაკეთო. უნდა გავაკეთო და ჩვენ ემიგრანტებსაც ბევრ შევეხმიანები, ალბათ ნუ შეძლებს და გვარად, მაგრამ თუ ყველას ვერ გავწდები, ნუ დამზრახავთ, იმიტომ რომ როგორც წაგან მოგახსენეთ, მუშაობ სულ, მე მეტრო პატრული არ ჩერდებით. ხო, ზოგადად ერთი მაქვს მეილი, სადაც რაღაც ესეც მაქვს, იმიტომ რომ რაღაც გაგზავნა გამოგზავნა რაღაცებს რომ ჭირდება. ელემენტარულად მიიღება რაღაცებს ამიზე, მაგრამ ზოგადად ისეთი ეპოქა არის ხა და 22 საუკუნე ალბათ წარმოუდგენელია ესეთი კომუნიკაციების გარეშე მარტო ტელეფონით და იმით აღარ შემოიფარგლება და ანუ შესაბამისად დიდი როლი უჭირავს ჩვენ ცხოვრებაში სოციალურ ქსელებს ზოგადად მიუხედავად იმისა რომ მე არა მაქვს მაინც სულ მაქვს კონტაქტი და რა იწერება რა როგორ ახდება ყოველთვის გებულობ ამას და აუცილებლობა წარმოადგენს და კიდეც რო არ გინდოდეს უნდა იყო მაინც ჩართული რა კარგი უღმესი მადლობა რომ დაგვიჩმეთ რომ ასე საინტერესოდ გვესაუბრე დარწმუნებულია რომ ჩვენი ქართული ემიგრანტები იქნებიან ძალიან ბედნიერები ამ ინტერვიუს ნახვის შემდეგ გისურვებ წარმატებას როგორც პირად ცხოვრებაში ასევე საქმიანობაში დიდი მადლობა პირიქით და კიდევ ერთხელ თქვენ მადლობა ქართულ ემიგრანტებს ყველას ვისაც ვენატრებით უყვარვართ და ჩვენგანაც იგივე ყოველთვის გახსოვდეთ რომ ჩვენგანაც იგივე გრძნობა და ემოცია მოდის. მე ამით უნდა დაგემშვიდობა შეგახსენებთ რომ დღეს შემოგთავაზეთ ინტერვიუ ნიკა არაბიძესთან გემშვიდობებით საუკეთესო სრულებით და აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს პარტნიორ კომპანიას სპორტ კომპლექს არენას რომელიც ზრუნავს ჩემი ჯანსაღი ცხოვრების წესზე ასევე სილომეზის სალონ ალექსანდრას რომელიც მდებარეობს თამარაშვილის 10 ნომერში ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სამკაულების ქართულ დიზაინერს ასევე
ოქრომ ჭედელს, ტიხრული მინაკრის და გრავიორის სპეციალისტს პაპუნას და მინდა გირჩიოთ, რომ თუ გსურთ თქვენ საყვარელ და ძვირფას ადამიანს გაუკეთოთ საჩუქარი, აუცილებლად დაუკავშირდით პაპუნას. Და ბოლოს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მაღაზია ტიას, რომელიც ზრუნავს ჩემს ჩასმულობაზე და თუ გსურთ, რომ არაჩვეულებრივი ტანისამოსი შეიძინოთ, უნდა მიბრძანდეთ ცინცაძის ორ ნომერში. ნახვამდის.